უკაცრავად გადაიწიეთ რა ცოტა. გადაიწიეთ რა. სად დავიწიოთ რა შუაში არ ვიწვევი. უკაცრავად ხო ვერ დამსვავდით მანდ გოგონა? ამ ვერა ფეხი მტკივა. ფეხმძიმედ ვარ, დამსვი ეხლა. მუცელი არ გეტყობათ საერთოდ ქალბატონო. ამ კაცს ხო აქვს დიდი მუცელი. ეს დასვით მაშინ ეს არის ფეხმძიმედ. ჩემთან რა გინდათ ქალბატონო, რა ვჭამე თქვენთან? მე ვჭამე ამ ავტობუსში რო ამოვედი. ვაიმე რა ადგილას ვართ, ვერ ვხედავ და. დიდი დიღმის შესასვლელში ვართ ქალბატონო, გუდვილთან. მანდ ნახევარი საათის წინ არ ვიყავით? მერე რასაცობია ქალბატონო, ვერ ხედავთ? რწევით დადის ავტობუსი. ხო, ისეთი შეკრულობა ქონდა, რომ სამი დღე გაუგრძელდა. შეკრულობა, შეკრულობა. ხო, ვერ აშვებოდა. სახლში და ევროკავშირში ერთობლივად შევალთ ჩვენ, მე მგონი. ვაიმე, თუ გახველებთ, რას ამოდიხართ, კაცო, ავტობუსში 1000 ვირუსია და ავრცელებთ. რა ვირუსი, ქალბატონო, ორი პაჩკა პაპიროსი მოვძიე მარტო ავტობუსში. ისა ნოტარიუსთან გააჩერით რა მოთხოვნითზე. ვაიმე, ვერ გაიგო მე მგონი. ნოტარიუსთან გაუჩერეთ ამ ქალბატონს, ამ დერძვიად აწეროს გონია იმდენი ხანია ავტობუსში. რას აღარ იტყვიან? შენ მაინც არ დამსვი ხო? კი ბატონო..